Da, justiției ministrii, tiațologiani, astea sunt Hadiei Sakit, care au zis că ni jurnaliștii s-au obrobne, nasave, etertium taure, sirigi, sam, ismul din de viza liberalizației, meure pazi, sim din are obis procesi, ekneba, s-au obis centralul teme și zile, băi, cu asta am și dobis. Am și dobis, sunt adlobarom, ca și ce nu am și dobis. Faptul în tiea, ce robot a avut nișnet, beuri Sakit, cu asta am sahe, băi, mă dita, uite, o tam nișnovani Sakit, că trumen se hăbari, ghisamit, moldine. Da, viza liberalizației s-a mucmedu, gigmi 6 aur, am denumit misiunea cu Dasrua. Meure pazara etapse, tu și gândești. Mogar se nepta, zalia mișnovania s-a namčuena, ma zemokle, tu s-au vrătau, bă, trotski argue, opa, ma s-au vrătau, sau că gadat să ne bim de cum e vodit sovorist Kenia, u proparte de shuar hebzec. Magram, auslevo dumneit cu asrom, asociere vis trist esrichiaris, eirti documenti, schva documenti, holo viza liberalizației. Samokmedo gegma aris განსხვავებული მეორე დოკუმენტი. Პირველი დოკუმენტის მიზანია, ანუ ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული რეფორმების მიზანია, რომ საქართველო მომავალში, ეს არ არის წელს და გაისად, მაგრამ მომავალში გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი და როგორც საქართველოს ამბობთ ხოლმე დაუბრუნდეს იმ ოჯახს, რომლის წევრიც ის ბუნებრივად არის. Magram viza liberalizației s-a mucmet o gheg marun de avuriot asociirebis distesicii. Adică unde am urt documentorii ca și riar se vom smagram. Miza niaris a se scoat zelvadieni, moclevadieni de schoade scoa. Asociirebis distesicii miza ni ghitharit rațaris, viza liberalizației s-a mucmet o gheg mis mizania, rom sakartvelos mokalake, svisat sakartvelos iradobis, damadasturebeli, usaptho, biometriuli documente, შეძლონ გზავრობა, მოგზაურობა, უვიზოდ ევროკავშირის ქვეყნებში. Აი ეს არის ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის მიზანი. Არის თუ არა ამ ორ დოკუმენტში ერთი და იგივე რეფორმების მოთხოვნა გათვალისწინებული. Პრინციპში რეფორმების სულისკვეთება ერთი და იგივეა, მაგრამ ის რაც გვევალება საშინაო დავალებებს რომ ვეძახით ხოლმე არის განსხვავებული. Ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმაში არ წერია ის რაც მაგალითად ჩვენ შევთავაზეთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად პარლამენტს მიწის კანონმდებლობაზე. Მიწის კანონმდებლობის შეცვლას ევროკავშირი ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის ფარგლებში არ ითხოვს და არავის მათ შორის არც იუსტიციას არც ეკონომიკას არ უთქვამს რომ ეს ასეა. Ეს ასე არ არის და იმიტომ. Მაგრამ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმაში ჩვენ გვაქვს 4 ბლოკი. Პირველი ბლოკი ეხება უსაფრთხო დოკუმენტებს, ბიომეტრიულ დოკუმენტებს და წამყვანი ამ ბლოკში საშინაო დავალებების შესრულებაზე პასუხისმგებელი არის იუსტიციის სამინისტრო. Პირველი ბლოკის შეფასება არის, როგორც უკვე ვიცით, მაგრამ გამოქვეყნებული ჯერ არ არის ძალიან დადებითი. Ჩვენ გვითხრეს კიდეც ის სხვადასხვა ინდივიდუალურმა ქვეყნებმა, დასავლეთ ევროპულმა, რომ თქვენ არამხოლოდ აკმაყოფილებთ ძალიან მკაცრ სტანდარტებს დოკუმენტების უსაფრთხოებაში, არამედ ბევრ დასავლეთ ევროპულ ქვეყანასაც კი წინ უსწრებთ. ამიტომ ამ ბლოკში ჩვენ ყველა საშინაო დავალება ვიცით, რომ შესრულებული გვაქვს. მეორე ბლოკი არის საზღვრის მართვა და მიგრაციის მართვა. Აქ, რა თქმა უნდა, წამყვანი როლი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც არის ჩვენი უსაფრთხოების გარანტი, რომელიც არის ძალოვანი სტრუქტურა და აკონტროლებს როგორც საზღვარს, ასევე მიგრაციის ნაკადებს. მიგრაციის ნაკადებში გულისხმება ვინ გადის ქვეყნიდან და ვინ შემოდის ქვეყანაში. Რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? მეორე ბლოკი ერთ-ერთი ყველაზე და ფუნდამენტური სხვებთან ერთად, მაგრამ მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი. Იმიტომ რომ თუ კი ევროკავშირი ჩვენ გვეტყვის, რომ ჩვენ შორის აღარ არსებობს საზღვრები და ევროკავშირის საზღვარი გავა საქართველოს აღმოსავლეთ საზღვარზე. ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირს სურს იცოდეს, ვინ შეიძლება შემოვიდეს ჩვენს ქვეყანაში შესაბამისად მასთან. Იმიტომ რომ საზღვარი აღარ არსებობს, რომელიც დღეს აეროპორტში გადის მაგალითად, ხომ? Და ვინ გავა ჩვენი ქვეყნიდან, ესე იგი ვინ დატოვებს იმ სივრცეს, რომელიც უკვე მხოლოდ ჩვენი სივრცე კი არა, ევროკავშირის ერთობლივი სივრცე იქნება საქართველოსთან ერთად. Ეს ძალიან კომპლექსური თემა,
Irdapir aris kavshiri, magar kavshirshi, შეიძლება ეს ერთი შეხედვით ასე არ იყოს, მაგრამ შომის ინსპექციასთან. Და რატომ? Იმიტომ რომ ევროკავშირს სურს და ეს არის პირდაპირ ჩაწერილი იმ პროექტში შეფასების, რომელიც ჯერ არ არის საჯარო, რომ ეს უნდა გაკეთდესო და ეს მართლაც არის ამ თემაზე წამყვანი არა იუსტიცია, არა ეკონომიკა, არამედ ჯანდაცვის სამინისტრო და ამიტომ ჩემმა კოლეგამ ბატონმა დავითმა სერგენკომ შრომის ინსპექციის დეპარტამენტი შექმნა. დიახ, ეს მიწის კანონმდებლობისგან განსხვავებით იყო და არის ვიზა ლიბერალიზაციის მოთხოვნა. რატომ? მოითხოვენ მარტივად, რომ ვთქვათ ესეთ რამეს. როდესაც შემოდის უცხოელი და საქმდება საქართველოში, ევროკავშირი გვეუბნება, რომ ჩვენი ევროპული სტანდარტია, რომ პირველ რიგში დასაქმდეს ეროვნული მუშახელი. ის მუშახელი, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეა. რატომ? იმიტომ, რომ ევროკავშირს სტანდარტი აქვს ასეთი ყველა ქვეყანაში, რომ სახელმწიფო ჯერ საკუთარ მუშახელზე და მის დასაქმებაზე უნდა ზრუნავდეს, ვინ არის საქართველოში, ვინც ამას არ გაიზიარებს, ალბათ არავინ. ამიტომ შრომის ინსპექცია აუცილებელია იმისთვის, რომ შეამოწმოს, რამდენად კანონიერად მუშაობს უცხოელი მუშახელი, როცა შემოდის საქართველოში და ხომ არ იკავებს იმ ადგილს, რომელიც უნდა დაიკავოს ეროვნულმა ადგილზე მყოფმა მოქალაქე მუშახელმა. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ უცხოური მუშახელი ჩვენ არ გვჭირდება, ჩვენ ძალიან გვჭირდება ლევსფეროში უცხოელი მუშახელი, უბრალოდ ბალანსი უნდა იყოს დაცული და როდესაც უცხოელი მუშახელი შემოდის, მას უნდა შევუქმნათ პირობები, რომ ავიცილოთ ტრაფიკინგი და ადამიანით ვაჭრობა, როგორც ეს ბევრ ქვეყანაში შეიძლება ხდებოდეს, ამას ევროპული სტანდარტი არ უშვებს და შრომის ინსპექცია სწორედ ორ რამეს გააკონტროლებს. პირველი, რამდენად იქნება სამუშაო, როცა იქნება ადგილები სამუშაო, რამდენად ამას იკავებს ეროვნული მუშახელი და თუ არ აკვყავს სპეციალისტები, რამდენად შემოდის უცხოური მუშახელი კანონიერად. ამ შრომის ინსპექციის ცალკე უწყებად გატანაზე ხომ არ არის საუბარი? ძალიან კარგი კითხვა. სხვათაშორის ომბუდსმენი, რომელიც ესწრებოდა გუშინ ადამიანის უფლებათა საბჭოს ხდომას, ამბობდა, რომ შექმენითო ცალკე ორგანო. ამას არამც თუ ცალკე ორგანოს შექმნას, თვით შრომის ინსპექციის შექმნას ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეხვდა ბიზნეს საზოგადოებიდან და ხანდახან ეკონომიკის სამინისტროც ძალიან წვავეთ წვავდა ძალიან ლეგიტიმურ კითხვებს. ჩვენ ერთი რამე უნდა გავიგოთ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია და ევროკავშირის სივრცეში ინტეგრაცია არ იყო, არ არის და არ იქნება უმტკივნეულო პროცესი. ეს ჩვენ უნდა გავიგოთ. ძალიან ხშირად, როდესაც ამ თემებზე ყველა საუბრობთ, თითქოს გარეშე თვალი, რომელიც არის მედია, მას ექნება შთაბეჭდილება, არ ვიცი ეს რამდენად თქვენი შემთხვევა, რომ თითქოს ან უნდა იყოს შრომის ინსპექცია, ან არ უნდა იყოს. საკითხი ასე არ დგას. საკითხი დგას ასე, რომ შრომის ინსპექცია უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ეს ისე უნდა გავაკეთოთ, რომ არ დავაზიანოთ სხვა ინტერესები, რაც გვაქვს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ბალანსი, რომ დიახ შევასრულოთ ევროპული სტანდარტები, დავნერგოთ და აქ ითქვა თითქოს, რომ სწრაფად მივდივარ, სწრაფად არ მივდივარ. შრომის ინსპექციის შექმნა ჩვენ დაგვაგვიანდა. ეს ჩვენ უნდა შეგვექმნა შემოდგომაზე და იმიტომ, რომ დიდი წინააღმდეგობები იყო, სულ რამდენიმე კვირის წინ მოხერხდა ამის შექმნა ბევრი კონსულტაციის და შიდა კამათის და მწვავე დებატის შედეგად. დახურულია ის ხდომები, მაგრამ თქვენ რომ დასწრებოდით, ალბათ დაგაინტერესებდათ მიცმეტე ჟურნალისტებს, როგორ ვრჩელობდით ამ თემაზე მე, სერგეინკო და კვირიკაშვილი. ნახვად მართლა ღირდა, მაგრამ ეს დახურულია, იმიტომ რომ ასეთ სხვადასხვაობა ყველა თემაზე ჯანსახ საზოგადოებაში არსებობს, მაგრამ ეს იყო გასაკეთებელი. შრომის ინსპექციის საკითხებმა მოწროთ. ხო არ მოხდება რომელიმე სტრუქტურასთან დუბლირება, იმიტომ რომ შრომის საკითხს და უფლებებს ზოგადად სხვადასხვა უწყებები იკვლევენ. ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის სახალხო დამცველით. რა ხდება ამ მიმართულებით ყველა? იგივე პასუხებთ, რაც წეღან, რომ თუ კი არის საუბარი რადიკალური აზრები, ომბუდსმენი თხოვს ცალკე გავიტანოთ, ბიზნეს სამყარო ითხოვს, რომ საერთოდ არ შევქნათ. ჩვენ კი ავირჩიეთ ჩვალედური მოდელი, ისეთი, რომელიც აკმაყოფილებს ჩვენს ინტერესს, არც ბიზნესს უფუჭებს საქმეს, მე ასე მჯერა, და არც ომბუდსმენის პოზიცია, რომ თალკე გავიტანოთ და ასე ვთქვათ მათრახით დავერიოთ ბიზნესმენებს, ეს არ უნდა მოხდეს და ვერ მოხდება, მაგრამ ომბუდსმენი ვერ ასრულებს იმ ფუნქციას, იმიტომ კი არა, რომ არ უნდა, უბრალოდ ეს არ არის მისი უფლებამოსილება, ის შრომის კოდექსით გათვალისწინებულ უფლებებს ამოწმებს, რამდენად სრულდება, მათ შორის დი
discriminării națiunii și mas tediu plebe bimianicia, şeiz le băşem octavazos şomis codexis cam jobese bat magram. Răsăt cu ia Europului standardic inspecția, inspectori, amas amet abzecadat cu tetramșia slupsisă ministru romansate sportului abaria, eşarit şromis. Să ministru, anu bat, oni Sergei Enko suțcă. Ce reclamă, de imediat o șepit hoski de mă, să și-am de greu cum și-am de cală. Să credeam că am dit, să aviză politică, să mă țăs regulă, să nu mărte bă și chide vărtie, chitua, dar să tu ne dăm pe vrei, chitua și nișani ar se vopsi hoame, dar am dăm visar găbile pe ce-am trăvit, că în gușin chide urtă mă ghihtat, imi scan mărte bă, romi, zic zero, mi-l țar ce s-a cărtul sta urba, mare slu și să bam sub așa eurostandard, dar mă gram. Vine din chitua bi ismis, mega usene, piano șerman este ghivegan, scade bă, som are copil de pe directiva, da, când ai ertcuarat, cu cât la vreme bisașoale băm, tabru băs. Cum ar fi opțiunea mea? Ochi, is politica, vine de nărse, vom ști unde bine. Ai agresiv. Italian argi că ertcuarat, gea se ismeva, că ertcuarat cu lactilat care pasuhet. Cuen, măcuteș, orietas, tormetit li zapxulși, samokmedo gegma, samokmedo gegmaris, și să strule beli, sășină o dăvare băb. Mert unet, rodesa experte, bicamodian, esariz gushind cuida, că de ertcul cauvi meurep, mas avle blisada, moza pis. Scăpăsii procese. Magalitat mereu mevaleba. Elita cirvasi atasi documenti davascanero. Me mevaleba justiției sa ministros, dar mi am purtat mitrlian. Ai am donis procesia es. Daba de bismut unul, garde tale bismut unul, irvel blocși. Me undam condes garcleuli milioane gverdi. Digitalizirebuli. Rom Europa mere, ce mi mokalaki kromsheva, și am utmus advilat, homar și moe parat, teroristi, an ilegaluri, ara legaluri, mușahel. Amit omezari tuli procesi. Ra ce heba am githos? Ce am mokce samokmeto gegma, da gvitres rom. Tu șen, sakartvelo. Am samokmeto gegmas. Arga cia sulep, șen mirep u vizo regims. Iki ho nazili. Gazeri Italian zustat, magalitat, task, aneros, uluk, janmar, vasia, tasik, verdic, elicaci. Magalitat. Șekne Sergenkom, șromis, inspecția. Me vamart ive promokala, kem vins mismens, da amasem tkvat, șroma și arari, čabmuli, da gare dangui urebs, argat gaigos rasvaketet. Gomela urma, manam de Haribashu, da vinci o ministri, ca controlul sazgwari ise, romkwekana și arșemovides, isadamiani, romelice Europul sifce și arunda mohtes, vinarises, criminali, teroristi. Rogor unda mohtes, amis șemotmeba sazgwarze, orțutși. Ce am arguinda sazgwarze? Guinda sa aeroport și rigem. Arguinda. Sazgwarze, ver mohteba, magali standardit. Uțhocotnis mokalaki șemutmeba ise, romeș ce înceaguetvalos, rom sazgvars efect ianetva controlept iserom, vim sa hurept, vihot schengenis, sirceși. Amit om diahat, ce înroța mokces, samokmedo gegma da guitres, aașene aeroporci, migrații, drobiti, dacă au avut centri. Și naga sa kmeta sa ministrom, IOM tanertat, sartașorso migrații, organizație tanertat, și asula izdavaleba, da gariba șulistros, es așenda. Diah, ce ne șeva suet. Guitres, ca controlul sa zgoarise, romarșemo vide si se tia damieni romelica arunda mohte, se Europul sirceși. Es ver mohteba. Nu dau suite experte pe tangit. Șen me ceami tuli, ai da hobite sau barimidis. Șen me ceami tuli meromez gava geto. Tu vad o proismi ar ceami tuli, dar meu neoliții reis ama salvat ar ceagi tuli. Imitor o sazgoarze șen, tu dagit ge barige vidat, nahevari da ormoci cuti. Și am uțme pe tadamien, s-ar am de nime sati, gai oan da alo din epicat de bab anica. Așa, șeile va ceagi tvalos, ma prea mesare, ci ceni mum sa hurebis, standard. Șeile va seba. Cuen aviv ciet, erovnu interese. Cuen smizanze morgebuli sau eteso modeli, romeli țari Schengenis modeli. Romli scalo vitați Moldovam, miro vizor regim. Ehla, radkunda elci sa suclebat cu asrom, ca de câte bine tot ashoana iri, mehomarkt hovdit romaseti. Hutos nebi opili gavit. Ceni mizani opili gavit. Ardebi sau etesobi romi guhtia miznistuis. Adulia rodisat sa tkvat arhashem sulebeli anu mozape. Tkva rom. Itzira eșen galak eterogorz ginda suverenuli hardamere megada uțkvat mokce tuara uvizo režimi. Ceni mizani? Gomela uris mizani. Tavis droze amžamideli premieris mizani. Da Sergenkos șomis inspecției mizani, economicii sa ministro, da amis qolaprins kolga, sagareo sakmeta sa ministro, premieris monatsileobit, romelic im komitets khemtsvanelobs, romelic eurointegratsiis sabtoa, mizani iqo erti, rats sheidzleba kargi modeli shegvekvna qolasferoshi, matshoris adamianis uplevebshi, imistvis rom chven kondes shansi.
magali xarisxis shanserisi amas reklamis mere ketu. Reklamis shemdeg dabrundebit da biznesmenebsats unda upasxot, romlebits ambobben rom savizo politikis moçesregeba mat garkveuli problemebi sheukna. Zalyan male dabrundebit dagvelotits.